we better bang! Tina, Tati Kashvili! Aseti energiuli, aseti sa intereso. Tina, Tati Kashvili. Ida vertxel? Tveni tashi, takani, zalie kargi da maestro. Gismet qualani tkve. Me ratkma unda pirlo shvino tkva ro ძალიან კმაყოფილი ვარ ჩვენი აი ამ ფინალური ათეულით და უკვე მეორე ნომერია, როცა ვწუმუნდები, რომ ჩვენი გადაწყვეტილება იყოს სწორი. რაც შეეხება კონკრეტულად თინას, მიხედავთ იმისა, რომ თვითონ თინას სტილი არ არის ჩემი მუსიკალური, ისე ვთქვათ, გემოვნებისთვის ყველაზე უფრო ახლო. ამის მიხედავთ ორი აზრი არსებობს, რომ ძალიან მაგარი შესაძლებლობების მქონე ადამიანს უსმენთ, რომელიც ფლობს თავის ხმას, გრძნობს იმ მუსიკას, რომელსაც ასრულებს. უბრალოდ, რა თქმა უნდა, მე გამიხარდება, რომ მასში, ანუ შენში თინა გაჩნდეს მეტი შენი. აი, რასაც ინდივიდუალობას ვეძახით, ეს შეიძლება გაცოცხლებულია ჩვენგან, მაგრამ სინამდვილეში, რა თქმა უნდა, იმისათვის, რომ შენ შედგე როგორც ინდივიდი და შენი სახელი და გვარი მუსიკამ შეიყვაროს, ამისათვის მარტო მუსიკის სიყვარული არ არის საჭირო. შენ მოიპოვო შენი, ჯერჯერობით ამისთვის იმედი მაქვს, რომ გექნება შემდგომი ტურები. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. და მთელი სიმღერის განმავლობაში ირაკლი აკეთებდა ჩანაწერებს. ძალიან მინდა ვიცოდე, რა მოხდა ირაკლის ფურცლებზე. თინასთან მიმართებაში ბუნებრივი. ზაფხულში, როგორც წესი, ასეთ პროექტს ტელეკომპანია არიწყებს, მაგრამ ეს არის განსაკუთრებული ზაფხული, იმიტომ მას წინ უძღოდა საკმაოდ მძიმე კორონასთან ბრძოლის პირველი ტალღა. Da, ჩვენი არხის გადაწყვეტილება, სწორედ ამ დროს დაგვეწყო ეს პროექტი. Ერთადერთი მთავარი ამოცანა რაც გვაქვს, რომ შევქნათ საზეიმო განწყობა ამ დეპრესიიდან და გამოვიდეთ. Da, სიმღერის სახელწოდება Don't you worry about the thing, სწორედ ეს მესიჯია, რომელიც დღეს გაჟღერდა და ეს საზეიმო განწყობა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ შევქნათ ყოველ კვირას დიდ სცენას. Didi madloba. Simghere kurnavs asea, kho? Ii batono, tumtsa shepaseba mains mainteresebda. Momesmina. Tinaze, mara amas gukulebit gavigebt. Da nato unda gtkholo tu sheizleba ro shegvipasot. Sul mgonia ro chemi khmo davqrovdit. Ismis nato. Ismis nato. Tina zvirpaso. Tina aris is shemtkhova amat konkursan choris romozets kchereba chebash dabejleba rom qolaze meti gamotstileba aqs. Arachoulebrivat kargi monatsemebi aqs Nika Svetan khmebi da is tavdajerebuloba zalyan igebs scenaze. Romelic dres de ise rogorc dres daiharja, ese unda iharjebodes qvela artisti. Amito me gisureb zarmatebebs. Ogrmesi madloba. Didi madloba Natos, didi madloba da Georgi. Tu sheizleba ro sheguipasot Tina. Nu me eseti satreqzelobis tkma ar shemilia rogorc. Mo daiqo. Chema kolegebma samivem. Me shemilio tkva rom Tina შენი ამოცანა უნდა იყოს ალბათ ის, რომ გახდე გამორჩეული, ხო? ანუ ყველა სხვა ეს ამბიცია გქოს, გვინდა რომ რასაც ვაკეთებთ, ის იმაში ვიყოთ განსაკუთრებულები, გამორჩეულები და რაღაცნაირი რაღაცა უნდა გქონდეს ისეთი, რითაც განგვასხვავებენ მილიონი სხვა ადამიანისგან, ხო? ალბათ ეს ამ ყველაზე მნიშვნელოვანი. შენ ჯერჯერობით ყველაფერს ვღერი იდეალურად, ფაქტიურად იდეალურად, მაგრამ ჯერჯობის არ გაქვს აი რაც ნიკამ თქვა რა, აი ცოტა ეს მანერულობა და ცოტა ბევრი კოფი ფეისტი არის შენ ნამღერში. ანუ კარგად ვღერი, მაგრამ არაფერი ისეთი არ არის, რომ აი კიდე მომინდეს მოსმენა ან შევძლო რომ უი ეს თინა მღერის, რომ უბრალოდ შენ რომ მოგისმინო რადიოში და ან სადღაც რო არ გხედავდე მოკლედ და რომ მივხვდე რომ ეს თინა არის, კიდე მე გულიცხობ ჩემ თავში საერთოდ ყველას მთელ პლანეტას და გალაქტიკასაც. ანუ უნდა ხვდებოდნენ, რომ ეს არის თინა. მიხვდი? შენი კი მელიზმები, ფრაზირება, ეს კადენცია ძალიან მაგრა გამოგდის, მესმის ამ გრძნობ, რომ შენ ამ ყველაფერს ეს რასაც მღერი, ძალიან გიყვარს ეს სტილი და მაგრამ ძალიან ბევრს უსმენ იმ ადამიანებს და შენზე იმათი ის გადმოდის, რა ქვია. გავლენა, კაიკე. ხო და უნდა ეცადე რომ ამას გაიქცე, იმიტომ რომ წინა უნდა შემთხვევაში მაშინ რა აზრიაოს ამდენ მუსიკოს, ხო? გასაგებია. მადლობა. რა, რა მადლობა. და რაღაცა
კეთილს აიმედო უნდა გეთქვათ. ერთი მინდა ვთქვა, არა, შენ კიერგი პირისპირდები ძირფასო, უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ დღევანდელი დღე მგონია რომ მოთელვა, მათი წარდგენა დღევანდელი დღე და გაცნობის დღეა. მე ვიცი რომ პიტერო ორი ტური უსმენთ, ორი შესაძლებელი ტური უსმენთ და უკვე ძალიან დიდი ხანია ყოფერ დაიწყო ეს კონკურსი. ამ კომპოზიციაში არ იყო ისეთი კოპირება არსებული ვარიანტების, რაღაცა ბევრი თავისი ხაზიც იყო ამ სიმღერაში. შეგიძლია კონკრეტული ადგილი მითხრა სად იყო ესეთი ფრაზა? როგორ არა, დასაწყისი მაგალითად და რამდენი ესეთი ფრაზა? ინტროს თუ გულისხმობ, მაგაშიც ვერ დაკეთანხმები, იმიტომ რომ თვითონ მუსიკალურად იყო ესეთი მოფიქრებული ესეთი ფორმა, რომ ამას თინა იმღერებდა თუ ბატონი ჟურნალისტი სულ ერთი იქნებოდა. არა, არა, თინა იმღერა ისე როგორც. აი, მოკლედ დაუღალეთ ეს ხალხი. სანამ განსხვავებული ჯერი მოვიდა გიორგი, როგორც თქვენი თყოდით, მე მგონი ჯობია დაიწერო სკულები, რომ რა დააშავა. ან თინა მას შემდეგ გაკეთა. შეიძლება დაგვიწერეთ სკულები. თუ შეიძლება. ირაკლი, ნატო მცხრიანი. გიორგი დაწეროს თუ შეიძლება. შვიდიანი. ნიკა. ხო, მე ცხრიანი, აი როგორ განსხვავდება და ბატონი ჟურნალისტი როგორც ამბობენ. ბატონი ცხრიანი. ძალიან კარგი. მომწონს. ნინა, შენც მოგწონს ალბათ და მოდით ახლა ჯამი როგორ გამოიყურება. 34 ქულა.